მოგესალმებით მეგობრებო. დღეს მე გასწავლით PlayStation 5-ზე. ოხ, ეს არ გაფუჭდეს. PlayStation 5-ზე სწორედ ჩართვას, სწორედ გათიშვას, სწორედ თამაშების ატვირთვას, USB 1 to the 3-ს დამატებას, ტელევიზორზე შეერთებას და სწორედ გათიშვას უკვე ვთქვი. და ოთხზეც იგივეებია, იმიტომ რომ ძალიან გავს, მე თუ მკითხავთ იმას. ფუნქციები თითქმის კი არა, მგონი ერთი აქვს ვაფშე. და გამომყევით, ნახოთ წინ კარგი ვიდეო და საინტერესო გელოდებათ. მეგობრებო, ეს არის ჩემი PS5, ჩემი და ჩემი ძმის. აი და ანუ ზოგი რო ესედებს, ანუ ეგეც არ შეიძლება, ანუ ესენი, იმიტომ მოყვება ორი მოყვება, მაგრამ მე ერთი სად წამივიდა, არ ვიცი და აი ესე უნდა დადოთ, ეს არის სწორი. და მე ადგილი არ მაქვს და აი ესე ვდებ. აი გაჩვენებთ. მე ადგილი რო არ მაქვს, მე აი ნახეთ ახლა პირველ რიგში რას ვშოვით. ვიღებთ HDMI კაბელს და ვაერთებთ აი აქ. მერე ვიღებთ აი კაბელს, ეს დენში შესაერთებელია, ეს მთავარია და ვაერთებთ აი აქ. ეგ არის. ჩავსვით. ავიღოთ HDMI. აუ ეს ვარდება ეხლა გადმოვიღოთ ეს დამეცემა თავში, ფეხში, იმის. და მე ეხლა შევაერთებთ აი HDMI სამსაც. ჩემი ტელევიზორი აგრევე ამატებს, რომ PlayStation-ია და სოხდება. ჩემი ტელევიზორი ჭკვიანია, ჭკვიანი მეგობრებო. შევიდეო მაპატიეთ. ერთ წამს არ იქ შევარჭე კიდე ძალიან. ძალიან არა, აი ცოტათი. ერთ წამ ეხლა ვნახო ტელევიზორი ხო გასუქდა. ეგ არის всё სწორედაა. და ეხლა პირველი დენში ვაერთებთ ტელევიზორს და ვაერთებთ, რა თქმა უნდა, PS. ჩემი ტელევიზორი უკვე ჩაირთო. აუ, გადამიყირავდა. მე არ დიდი არაფერი. ავაყენებ. ეგ არის. აუ, პულტი. ვაიმე რა! აი ეს ჩემი ძმის ჯოისტიკი. ეგ დავადოთ ზემოდან. მოიწონეთ ვიდეო და გამიწერეთ არ ეს არის ჩემი ძმის, ეს არის ჩემი. მე უფრო მაგარი მაქვს. და ახლა გასწავლით დისკის შედებასაც, ანუ სწორედ როგორ უნდა შევდოთ. ახლა გადავრთოთ. პირველ რიგში, როგორც ვიცი, ჩემ ტელევიზორზე ამას ვაჭერთ, აი ეგ არის. და აი ნახეთ, ჩემმა ტელევიზორმა პირდაპირ იპოვა DVD PlayStation 1. აი მეთქი. ვაიმე რა დამაკრაჰე და ჩემი PS-იც ავტომატურად ირთვება, მაგრამ ნახეთ. მოდი გავუთიშო ტელევიზორი. ეს ამ ეხლა ცოტა ხანი გავუთიშავ და შემოგერთდებით. წლიმანების შემდეგოვე ჩავართო TV go, TV, TV, new TV. ავტომატურად ირთვება ჩემთან, მაგრამ ისე არა. ანუ იცით, ისე როგორ უნდა ჩართოთ, ანუ ვაჭერთ PlayStation-ს. ეს ამ გავუთიშო ეს. ნახეთ, იმას გავუთიშავ. ანუ ისე როცა გვინდა ჩართვა, ვაჭერთ PlayStation-ის relax. აქ თუ ჩაქრა, ანუ ძალიან არ უნდა დააჭირო დიდი ხანი, აი ცოტა ხანი დააჭერთ და ამოაგდებს. ეს არის ჩემი ძმის Gmail-ი, აქეთ. ნათო და უი, ეხლა ის იუზერების დამატებას გასწავლით, USB-ები მეთქი რა რას გავიწე. იუზერების. აი კიდე X-ი კი ჩამოდით. All again. ამას ვაწვევით conflict. Skip any of. ვაჭერებ, თქვენ თუ გაუდგრელი კაია. აი ეხა მე მინდა მაგალითად ეხა პროსტაზე ვქმნი რა. აჰა, ეს იყოს ეს ტიპი, მაგრამ იმას ხა. Process user 1 თუ გინდათ ეხა რამის შეცვლა, აი ეს სახელის XX აჭერთ, არა, ადიხართ ზევით, ამით ადიხართ ზევით, მე აჭერთ XX და აჰა, მაგალითად ხ ეს წავშალოთ ეს A-ს დავაწერ ეხა. არ ისვენებს. ოთხკუთხედი წავშალოთ, ანუ აგერ ახლა კი არ შეგიძლიათ აი ოთხკუთხედით წასალოთ, ერორით დონს მიცერთ, L3 და მიზანია, ესა ტირე არის სამკუთხედი, ეს სამი რაღაცა არ ვიცი და ესე დანარჩენი. ვახ, ჩით. ჩით მეთქი რა გადათავა. ანუ ეხა მე მინდა იმედი და რა ჭირს? ავათარი. აი ამით შემიძლია ეს ვამოძრაო. და აი დავაწერ ეხა O I M O M აჰა და დონ ერორით დონ cancel არა ok და აჰა ყავს ახალი Gmail-ი მე და არ გვინდა. აი O M F T switches. აქედან არ დათვაზე. ხო მეგობრებო, პირველი რაღაც როგორც ხედავთ, გასწავლეთ უკვე, ეხლა გადავიდეთ მეორეზე. მოდით შემდეგზე როგორ ავტვირთოთ თამაშს. აი ჰა მაგალითად ავიღოთ Gran Turismo-ს დისკი. 3 პლუსი, ანუ ეს კა. ესე ვდებთ, ანუ რაღაცას გასწავლეთ, დისკი როგორ უნდა შევდოთ. აი ესე გვიჭიროს დისკი. აი ესე სწორედ. და ნახევრამდე შეგვყავს, დანარჩენს მერე თვითონ შეიყვანს. და როგორ უნდა ავტვირთოთ, ანუ დისკს რო შედებთ, იმენა ერთ წამ ნახევარში ამოაგდებთ აი Gran Turismo. ხა მე ცოტა ატვირთული მყავს ეს Gran Turismo, ერთი დიდი ხანი ავტვირთავ, 3 თუ 4 დღე ავტვირთავ, იმიტომ რომ ძალიან ხანდახან, აი 18 წუთი, 10 და 33 გიგაბაიტი, 12 გიგაბაიტამდე უნდა შევიდეს. ო მეგობრებო, აი ეს გასწავლეთ უკვე ორი რაღაც და კიდე გასწავლით როგორ უნდა დაუჯოინდეთ Minecraft-ში ჩვენს მეგობარს, რა თქმა უნდა. იმიტომ Minecraft-ში ბევრი ვერ ჯოინდება ხანდახან და გასწავლით. Minecraft-ში რა ხანი დავცადოთ. აჰა, play, ხა მე New World-ს ვიზავ. როგორ უნდა შევქნათ კიდე New World-ი, მაგასაც ვსწავლობთ. აი კიდე, აი ტვირთოს ცოტა ხანი, აი იტვირთება. ჩემი მე იმდენი რაღაც მაქვს დასპაუნებული წავიგენ შეიძლება ამალე აიტვირთო და ნახეთ ეხა. ვთავოთ მეორე ჯოისტიკს ჩემო ძმამ არ გამიგოს თორე ისე მეჩხუბება, რატო შემერთება. ვთავოთ ჯოისტიკს და აჰა, აი მაგალითად ესა OIMS არა, აი ჯარჯი. არ თამაშობს ჯარჯი როგორც ხედავთ, მაგრამ აი ვაჭერთ ამას. ვახ, ჩემ. ჯერ ჯარჯი უნდა აიტვირთოს. თუ ჯარჯის წამით ცოტა ხანი ვიარო, ანუ ვითომ ვერ ვპოულობ ამას, აბა კრეატივში ვცდი. აი დაწერა join options to player-ო. აი დავაწექი ძმა. აქ უნდა დავაწვე. ეგ არის, ანუ აი უნდა დააწვეთ თურმე აი აქ და მეორეც დასპაუნდება, აი და ესე იქნებით. და ძმებს ზოგადად აღარ მოგვდის მაგაზე ჩხუბი. კაი ხანია რაც ეგ გავიგეთ, ძალიან კმაყოფილები ვართ. და დღესაც მაგალითად დღესაც ვითამაშეთ და მადლობა PlayStation 5-ს და Xbox-ს არა, რადგან Xbox-ზე არის ანუ Xbox-ზე არის მაგარი დამბობა რა და ანუ თუ გაქვთ არჩევანი, ჩემი. და როგორ უნდა გავთიშოთ სწორედ PlayStation-ი, მაგასაც გასწავლით. მგონი ჯერ ჩავთოთ ღამე შევძბათ. როგორ უნდა გავთიშოთ PlayStation-ი სწორედ. რესტორანიც ახლა რაღაც ძალიან შეიძლება. აქ რა მიმწერენ 20-დან 60-ო, ჩავთო თავიდან და შემოგიერთდებით ახლა მოდი ახლა რომ მისის გემაზე და ანუ ან ეს შეგიძლიათ წახვიდეთ, აი ეს, ახ ეკრანზე ფოკუსირება მოდო ესე. ან აი ესე წახვალთ და მთლიანად იწვალებთ, ან მარტივ გზას გასავლით. აქედან ხო ხართ? უკან წასვლას დააჭერთ და ეგრევე გადმოხვალთ. მერე restart mode არ მინდა, არც restart PS5, აი შუაში call XX ვაჭერთ და ითიშება, ოღონდ ჯერ მანამდე უნდა გამოიღოთ დისკი, ან აი ამ დროსაც შეგიძლიათ ზუსტად დააჭიროთ. თუ დაგავიწყდეთ ზუსტად, მერე თუ გაგახსენათ, უცბად გამოიღებთ და გათიშავს მერე. ეს დავალაგოთ. უახ, ამაზე ჩავყლებ მქონდა. შემომჩნიე. და აბა კარგად მეგობრებო. ბაი ბაი. მეგობრებო, უცბად რაღაცას გეტყვით, ანუ თუ გაქვთ არჩევანი Xbox-სა და Sony-ს შორის, აუცილებლად შეიძინეთ Sony, იმიტომ რომ ანუ PlayStation ან Xbox-ში, იმიტომ რომ ანუ ყველაფრით ჯობია Sony, ხარისხით ის, ანუ თან მარტივია ხვდები, ანუ Xbox სადა აქვს ეხა თავისი ის ასაკრეფი. აი ძალიან მაინტერესებს სადა აქვს. ხო არა აქვს? ხო მეც მაგას გეუნებით რა, რომ ანუ Xbox-ი არ ვარგა. ჯობია 500 ჯერ PlayStation-ი. გეუნებით. 500 ჯერ ჯობია PlayStation-ი. ეხლა რომ მითხრა რომ PlayStation 5 ან აი არა აი PlayStation 1 ან Xbox აი სულ ბოლო შავი როა აი PlayStation 1 და კარგად აღარ გაგწილავთ.